წლამდიან საკის ბავშვებისთვის ძროხის რძის სუფთად მიცემა არ შეიძლება, რადგან ძროხის რძეში ცილა სამჯერ მეტია ვიდრე დედის რძეში და ორჯერ მეტი ვიდრე ხელოვნურ საკვებნარევებში, ხოლო კალციუმს, ფოსფორსა და სხვა მინერალურ ნივთიერებებს სამჯერ მეტი ოდენობით შეიცავს. ზედმეტი ცილები და მინერალური ნივთიერებები ჩვილი ორგანიზმისთვის მძიმე ბალასტია, რომლის გამოც მომწიფებელ თირკმელებსა და გამომყოფ სისტემას ორ სამჯერ მეტი დატვირთვით უწევს მუშაობა. ასევე არსებობს ალერგიის განვითარების დიდი ალბათობა. ამერიკელმა ალერგოლოგებმა დაადგინეს, რომ იმ ჩვილებიდან, რომელთაც პირველ სამ თვეს ძროხის რძით კვებავდნენ, ყოველ მეოთხეს შემდგომში რძისა და მისი ნაწარმის მიმართ ალერგია განვითარდა. ძროხის რძის კიდევ ერთი ნაკლი ის არის, რომ მასში ძალიან ცოტა არკინა, ამან კი შესაძლოა არკინა დეფიციტურ ანემიამდეც კი მიგვიყვანოს.